6 მაისს საქართველოს მართლმადიდებლური სამყარო გიორგობის დღესასწაულს აღნიშნავს. ამასთან დაკავშირებით წირვა-ლოცვა საქართველოს ყველა ტაძარში აღევლინა. დღესასწაული აღინიშნა ქუთაისში წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში. წირვა-ლოცვა ქუთათელ გაენათელმა მიტროპოლიტმა მეუფე კალისტრატემ აღავლინა. მეუფე მრევლი დაუსა და ერთ ლოცვის გაძლიერებისკენ მოუწოდა. ეკლესია წმინდა გიორგის ხსენებას წელიწადში ორჯერ 6 მაისსა და 23 ნოემბერს აღნიშნავს. მართლმადიდებლური ეკლესია 6 მაისს წმინდა დიდმოწამე გიორგის აღსრულების დღეს ეიმობს. წმინდა საკურელთმოქმედი და ძლევამოსილი გიორგი ქართველი ერის მფარველად მიიჩნევა და საქართველოში კი განსაკუთრებულად უყვართ. ქრისტე აღდგა. გიორგობის წმინდა დღესასწაულს გილოცავთ. თქვენ კარგად იცით, ჩემზე კარგად. წმინდა გიორგის ტროპარი. სნეულთა მკურნალო, ლაქახტა ხელის ამპყრობელო, ძლევათ მოსილო. თქვენ კარგად იცით ისიც, რომ დავით აღმაშენებელს დიდგორის ბრძოლაში როგორ ამოუდგა. და მინდა მთელი ჩემი საყვარელი ქალაქის, საქართველოს, შეეციოს მისი მადლი და შეეციოს ისე, რომ ყველა სნეული, აი აქედან ჩვენ სამოწყობოში მიდივართ ჩვენი ძმის სანახავად, ხვალდილა გათენდეს და ჩვენი სნეულები, ჯანმრთელები გაიღვიძებიოთ. ქართველი ხალხის სალოცავი არის. ყველა დალოცული ყოფილიყო წმინდა გიორგის მადლით და ძალით. მერთმა გააძლიეროს, წმინდა გიორგიმ გააძლიეროს საქართველო და დაიცვას და დაიფაროს მთელი მსოფლიო, მთელი დედამიწა. გიორგის ისეთი დღესასწაულია შვილო, რომ ყველა უნდა იყოს ბედნიერი, ყველა უნდა გაბრწყინდეს, გამრავდეს ამ ქვეყანაზე. მშვიდობა უნდა იყოს ქვეყანაზე, რომ წმინდა გიორგმა დალოცოს ყველა და ყველა უნდა გაძლიერდეს საერთოდ. ღვთის წყალობით თუ უფალთან არ ახალახლო, არაფერი არ იქნება.